სტუდენტური გაერთიანება ახალი ტალღის ხელმძღვანელი უნივერსიტეტის რექტორს ადანაშაულებს და აცხადებს, რომ სტუდენტებს სამუშაო ოთახს ართმევენ. უნივერსიტეტის რექტორი თინათინ ჯავახიშვილი კომენტარს არ აკეთებს. განმარტება ამ საკითხთან დაკავშირებით ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ჰამლეტ რაზმაძემ გააკეთა. ნახეთ მანანა მამაგულაშვილის სიუჟეტი. სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტურ გაერთიანება ახალ ტალღას სამუშაო ოთახს ართმევენ. როგორც გაერთიანების ლიდერი ნოდა რეჟიშვილი აცხადებს, უნივერსიტეტის რექტორმა თინათინ ჯავახიშვილმა მათ გუნდის თავები უწოდა და ოთახის ჩამორთმევის ბრძანება გასცა. ჩვენი ერთ-ერთი წარმომადგენელი ესაუბრა რექტორს და რექტორმა უთხრა, რომ ეს იყო რექტორის კეთილინება, ჩვენ ოთახი გვაქვს, ჩვენ ვართ გუნდის თავები, ჩვენ პასუხს მოვთხოვთ აუცილებლად, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი იურიდიული უფლება, ნებისმიერ სტუდენტურ გაერთიანებას ეს წერია კანონ უმაღლეს განათლების შესახებ, აქვს უფლება მოითხოვოს ოთახი უნივერსიტეტში. უნივერსიტეტის რექტორმა თინათინ ჯავახიშვილმა კომენტარი არ გააკეთა, ამიტომ სტუდენტებს ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ჰამლეტ რაზმაძემ უპასუხა. ჩვენ მაგათ ოთახს არ ვართმევთ, ოთახს უბრალოდ ჩვენ ეგ ოთახი გვჭირდება. კანცელარიის, ვისო კანცელარიის თანამშრომლებს ჩავიდნენ მან და სადაც იქნება უშუალოდ განცხადების, შემოსული განცხადების მიღება და პასუხების გაცემა მაგედან. და მაგათ ვაძლევთ ჩვენ ალტერნატიულ ოთახს სხვაგან, სხვა კორპუსში, ჩვეულებრივად, რომ მაგათ არ შეეშალოთ. სამუშაო პროცესი არ ჩაეშალოთ მაგათ. მაგათ ესენაც ადმინისტრაცია ახალი ტალღისთვის ალტერნატიულ ფარს გამოყოფს სტუდენტური გაერთიანების წევრების საკუთარი უფლებების დაცვას განაგრძობენ.